ქვეყნის გადასარჩენად ყველაფერი უნდა გაკეთდეს, მისაღებია მწვავე პროტესტიც. გივი თარგამაძის ამ განცხადებას შეფასებები მოჰყო პოლიტიკურ სპექტრში. თარგამაძეს არ მოსწონს პროტესტის ის ფორმები, რომლებსაც ოპოზიცია იყენებს და მათ უფრო რადიკალური ქმედებებისკენ მოუწოდებს. ხედავ არ ვისმენია ამ ბატონ გივი თარგამაძის, მაგრამ ერთ რამაში შემიძლია დავეთანხმო. ეს ხელისუფლება არ წავა, ჩვენ არ საუბრობთ ხელისუფლებაზე, რომელიც არის დემოკრატიული და რომელიც წავა ამ ქვეყნიდან შვიდა წყნარად და წავა არჩევნებით. სტრატეგია აღმოჩენებელი საკ გაცხადებული პოზიცია, რომ ყველანაირი ფორმის ალადობას ვემიჯნებით და ჩვენ ვიცით, რომ თუ პროტესტი იქნება პრინციპული, აუცილებლად მიაღწევს შედეგს. პრინციპული და უკომპრომისო. რაც შეეხება ფორმებს, თქვა წინააღმდეგობის. წინააღმდეგობის ფორმებს განსაზღვრავს გაბრაზებული ადამიანები და ხელისუფლებამ არ უნდა გააბრაზოს ადამიანები ისე, რომ ასეთ უკიდურეს ფორმებამდე გადავიდეს. მე მთავარი პრობლემა ახლა ის კი არ გონია ქოცები, როგორ ჩამოვაშორებთ ხელისუფლებას. მთავარი პრობლემა ის გონია ქოცები თავისით რო დაემხონ. მერე რა ხდება ამ ქვეყანაში? მერე ვინ არის უფროსი და რას აპირებს ის უფროსი, ვინც მოდის? მას შემდეგ რაც ქოცები დაემხობიან, თორე ქოცები თავის თავს თვითონ იმხობენ. არავის დახმარება არ ჭირდება თამაში. ეს ყველაფერი აჩვენებს ნაცმოძრაობის, კოლექტიური ნაცმოძრაობის რეალურ სურვილებს და ასევე მათ ბუნებას. თქვენ გახსოვთ, რომ 2012 წლამდე ისინი თავიდან ბოლომდე ზალადობით გამოირჩეოდნენ. ისინი ახლა ვეღარ ზალადობდნენ საკუთარ ქვეყანაზე, საკუთარ ხალხზე 2012 წლის შემდეგ, თუმცა ისინი ცდილობენ, რომ მოიფიქრონ ზალადობის ახალი ფორმები და მეთოდები. რა თქმა უნდა, მათ ეს არ გამოვათ, როგორი ძალადობრივი მოწოდებებითაც არ უნდა გამოვიდნენ თარგამაძე თუ ნაცმოძრაობის სხვა წარმომადგენლები. რა თქმა უნდა, ეს გეგმები არის განცერული წარმომადგენლობისთვის, სახელმწიფო თავის ადგილზე დგას. ძიმე მოსასმენია, როდესაც ამ ქვეყნის მოქალაქე საუბრობს იარაღზე, სისხლზე, დაწვაზე. არ უნდა მივაქციოთ ყურადღება იმ პასუხისმგებლო და ქვეყნისადმი ტრულ განცხადებებს, რომელსაც გივი თარგამაძის მსგავსი უსამშობლო და ომის და არეულობის მომხრე ადამიანები გააკეთებენ.